დღეს ოზურგეთში ბავშვთა დღის ცენტრი სისხლის ვარსკვლავი. პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ გურიის გუბერნატორთან და ჯანმრთელობისა და სოციალური უზრუნველყოფის მინისტრის მოადგილესთან ერთად გახსნა. დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილესთან და გურიის გუბერნატორთან ერთად ოზურგეთში დღის ცენტრი სისხლის ვარსკვლავი გახსნა. ახალმა ცენტრმა ბინა ახალი საავადმყოფოსა და პირველი საჯარო სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე დაიდო. სისხლის ვარსკვლავში 30-მდე მზრუნველობა მოკლებული და სოციალურად დაუცველი ბავშვია გაწევრიანებული, რომლებიც სხვადასხვა ჯგუფებში გაერთიანდებიან. ბავშვები დაკავებულები იქნებიან როგორც საგაკვეთილო საგნების მომზადებით, ასევე ხელსაქმით, ქორეოგრაფიით, მხატვრული კითხვით, ხალხური შემოქმედებით, სპორტული თამაშობებით. ცენტრში იმუშავებს ფსიქოლოგი, რომლებიც ბავშვებს საჭიროებისამე მოემსახურება. სისხლის ვარსკვლავში პატარები სამედიცინო მომსახურებითაც ისარგებლებენ. დღის ცენტრი თანამედროვე ტექნიკითა და ინტერნეტის შესაბამისი რესურსებითაა უზრუნველყოფილი. აქ მომსახურების საათები დღის 2-დან 6-მდეა გათვლილი. ახალ მოსახლეობა სისხლის ვარსკვლავში უზარმაზარი ტორტითა და შამპანურით აღნიშნეს. ქვიანი კაცი ჩანხარში მოდი და მიწდები? ხა? მოდი. ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია სოციალურად დაუცველი ოჯახების მხარდასაჭერად, რომელთა შვილებისთვისაც ეს სერვისი არის აბსოლუტურად უფასო. ეს არის ერთ-ერთი კომპონენტი, როგორც სოციალური კუთხით, ასევე ბავშვთა ზრუნვის სფეროში, რომელიც ძალიან ეფექტურად მუშაობს და ეს პროექტი გაგრძელდება მომავალშიც. დღეს გაიხსნა დღის ცენტრი, სადაც სოციალურად დაუცველი ფენებიდან შერჩეული იქნა 20-მდე ბავშვი, სადაც ექნება საუკეთესო პირობა იმისათვის, რომ ისწავლონ, მოემზადონ, გაერთონ და თავისი თავის რეალიზება მოახდინონ. ყველა ბავშვს უნდა ჰქონდეს ნორმალური პირობები და მათ შორის აი დღეს თქვენ ნახეთ, რომ მართლაც საუკეთესო პირობები არის.